ჩისკენუდა გადავინაცვლოთ, რომელსაც წინა კვირას პრემიერი მამუკა ბახტაძე სტუმრობდა. დაანონსდა რამდენიმე პროექტიც, რომლის დამატებითი დეტალებიც BMG-მ გაარკვია. შესაბამისად, ტრადიციულად ანუკა ჯოხაძე გვერდება რაჭის ამბებით, რომელიც დროის სიმცირიდან გამომდინარე დისტანციურად იყო მოკითხვის რეჟიმში, მაგრამ დაარწმუნებულია, რომ ძალიან მალე თვითონაც მოიკიდებს ზურგჩანთას და ავტოსტოპით, როგორც იცის ხოლმე, რაჭასაც ესტუმრება საინტერესო ამბებსაც მოგვიმზადებს. მაგრამ რა სიახლე გვაქვს ამ დროისთვის, ახლა საქმიანდილის მაყურებელს გაგვაცნობს ანუკა, კიდევ ერთხელ მოგესალმები. ანა, მოგესალმები კიდევ ერთხელ. მეც დარწმუნებული ვარ, რომ დროის სიმცირის მიუხედავად მაინც ჩავლაჭეში და უკვე ადგილზე ვნახავ იმ პროექტებს, რომელიც ამ დროისთვის მიმდინარეობს. მანამდე კი ამბროლაურის მერიის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას დავჭერდეთ, რომელიც დარწმუნებული ვარ, არამარტო რაჭველებს აინტერესებს. როგორც ამბროლაურის მუნიციპალიტეტის მერიაში ამბობენ, 2019 წელს 42 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. თანხების ძირითადი ნაწილი კი გზებისა და წყალსადენი სისტემების მოწესრიგებაზე იხარჯება. მუნიციპალური განვითარების ფონდის და საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ასევე ხორციელდება 18 მილიონიანი პროექტი, ჭრებალო ნიკორწმინდის 25 კილომეტრიანი გზის პროექტი, რომელსაც BMG დაახლოებით 1 წლის წინაც გიყვებოდა. აღნიშნული პროექტი წლის ბოლომდე დასრულდება. ანუკა, როგორც ვიცით, მუნიციპალური განვითარების ფონდი სოფელ ნიკორწმინდაშიც ახორციელებს სამუშაოებს. ამ კუთხით რა სიახლეები გვაქვს? ანა, რაც შეეხება ნიკორწმინდის ტაძრისა და მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობის სამუშაოებს, რომელიც ამ ეტაპზე მიმდინარეობს, პროექტის ღირებულება 2 მილიონ ლარზე მეტია. როგორც ამბროლაურის მერიაში ამბობენ, ნიკორწმინდის ცენტრის მოწყობის პროექტის ფარგლებში ხორციელდება გარე ფასადების, ღობეების მოწყობა, ასევე სუვენირის მაღაზიისა და სკვერის მშენებლობა. ხოლო რაც შეეხება თავად ტაძარს, მის რეაბილიტაციაზე 1 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება. მუნიციპალური განვითარების ფონდში ამბობენ, რომ სამუშაოები მიმდინარე თვის ბოლოს დასრულდება. იმის გათვალისწინებით, რომ ზაფხულის სეზონი ახლოვდება, დაინტერესდით ასევე დასაბინავებელი ადგილები ის რაოდენობითაც. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე 80-ზე მეტი სასტუმროა რეგისტრირებული. რაც შეეხება გასული წლის ამავე პერიოდს, ამ დროს რეგისტრირებული 65-მდე სასტუმრო იყო. ამ ეტაპზე ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სასტუმროებში ერთდროულად შეიძლება 1200-მდე ადამიანი განთავსდეს. და მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრი რაჭას ესტუმრა, საქმიანმა დილამ რაჭალე ჩხუმის და ქვემოსვანეთის გუბერნატორსაც უმასპინძლა ამავე თარში, თუმცა მისი სტუმრობის შემდეგ გარკვეულ საკითხები მაინც დარჩა პასუხგაუცემელი. ერთ-ერთი ასეთი იყო მაგალითად ამბროლაურში შესაძლო ბულვარის მშენებლობა. დამატებითი ინფორმაცია რა გვაქვს ამაზე? ანა, რაც შეეხება ამბროლაურის ბულვარს, რომელიც ჩვენი ეთერის საშუალებით, ასევე ჩვენი ეთერის საშუალებით ამბროლაურის მერმა დაახლოებით 1 წლის წინ დაანონს. ამ ეტაპზე მდინარე კრიხულას ნაპირ სამაგრის სამუშაოები მიმდინარეობს. როგორც მერიაში ამბობენ, ტერიტორიაზე რეკრეაციული ზონის გაკეთება, ასევე ბულვარის მოწყობა, კაფე ბარებისა და გასართობით ცენტრების მშენებლობა იგეგმება. მათი თქმით, სამუშაოების დასრულება 2021 წლისთვის იგეგმება, რაშიც 3 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. და ბოლოს მინდა გაზიფიცირების თემასაც შევეხო. რაჭის გარკვეულ სოფლებში უკვე წლებია გაზის მილები გაყვანილია, თუმცა სოფლების უმეტესობაში ბუნებრივი აირის მიწოდება ჯერ კიდევ პრობლემას წარმოადგენს. როგორც ამბროლაურის მერი ზვიად მხეიძე BMG-სთან საუბრისას შარშან განმარტავდა, გაზის მილები დაქსელოთ 11 სოფელში განხორციელდა. ამ ეტაპზე კი სოფლების რაოდენობა 12-ია. მე მხეიძე იმასაც ამბობს, რომ გაზიფიცირება მუნიციპალიტეტის უფლებამოსილება არ არის და მას ცენტრალური ხელისუფლება ახორციელებს. თუმცა მისივე ინფორმაციით, ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სოფლების სრული გაზიფიცირება მომდევნო წლების განმავლობაში უნდა განხორციელდეს. ამ ეტაპზე მერიაში ამბობენ, რომ გაზიფიცირების მომდევნო ეტაპზე დაგეგმილია სოფელი ჩორჯოს მეორე ტოლასა და ახალ სოფლის გაზიფიცირება. და აქვე ინფორმაციისთვის, ზემო რაჭაში, კერძოდ ონის რაიონში, გაზიფიცირების სამუშაოები ოფიციალურად ჯერ კიდევ 2016 წლის ბოლოს დასრულდა. ეს ის პერიოდია, როდესაც თბილისის მერი კახაკალაძე იყო ენერგეტიკის მინისტრი, თუმცა ამის მიუხედავად ამბროლაურის სოფლებში ბუნებრივი აირი უმეტეს სოფლებში დღესაც არ არის. მადლობა ანუკა ინფორმაციისათვის. ამ თემას კიდე მოვიკითხავთ, საინტერესო ამბავი არის და მიზეზებიც რა თქმა უნდა საინტერესო უნდა იყოს, რატომ ვერ მოხდა რეალურად უკვე შემდგარი პროექტის ამოქმედება.